პირდაპირ ეთერში და ჩვენ ახლა ჩაგვერთვება საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ლევან კობიაშვილი, რომელიც უკვე მეორე ვადით აირჩიეს. იცი თქვენ ძვირფასო ტელემაყურებლებო, რომ 15 თებერვალს გაიმართა ეს არჩევნები და კონკურენტი არ ყოლია ლევან კობიაშვილს, მხოლოდ და მხოლოდ იგი იყო წარდგენილი და გაიმარჯვა კიდევ ერთხელ მეორე ვადით. ახლა კი შეგვიძლია ჩვენ ჩავრთოთ და გავესაუბროთ ბატონ ლევანს. ბატონო ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით. გილოჩავთ. დიდი მადლობა, რომ მონაწილეობთ ბატონ ლევან გადაცემაში. და დავიწყოთ, რა ვიცი, თავარი გამოწვევები რა იქნება. ერთ-ერთი ყველაზე ახლო არის ერთა ლიგის პლეიოფები, სადაც ჩვენ ისტორიული წარმატების მიჯნაზე ვართ. არის თუ არა ეს თავარი პრიორიტეტი? და ერთ კითხვასაც დავამატე, ბევრი მითქმა თქვა, რომ რატო მოიკლო ფედერაციამ ის გარკვეული თვეები, რატო ჩატარდა ადრე ეს არჩევნები. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მადლობა, რომ მომეწე საშუალება ჩავერთო თქვენ გადაცემაში. პირველ რიგში, ანუ მადლობა იმისთვის, იმ დობისთვის ზოგადად, ანუ ჩემთვის ძალიან დიდი ერთი მხრივ ბედნიერებაა, პასუხისგებლობა და ძალიან კარგად ვიცი თუ რას ნიშნავს სამხელან დობა და რა საკურველია ამას ვიღებ ამ გამოწვევას და მზათაურ ყველანაირად მე ადრეს განმოცხადე და ეხაც ვიტყვი, რომ არანაკლები თუ მეტი არა мотиваცია გამაჩნია იმის, რომ გუნდთან ერთად და ერთად ყველამ შეძლოს კიდევ უფრო წარმატებული იყოს ჩვენ ქვეყანაში ფეხბურთი. რა შეეხება ალბათ სანამ უშუალოდ ანუ მიზნებზე და იგივე სანაკრებო თემაზე გადავალ და ასე და იგივე სხვა საკითხებზე, რაც თქვენ მკითხეთ მოკლებასთან დაკავშირებით, მე ადრეს თქვი და კიდევ ერთხი გავიმეორებ, ეს არასწორად ხდება ამ თემის წამოწევა, ანუ აქ მოკლებაზე არ არის საუბარი, ანუ როგორც იცით, წესდებაში ყოველი წლის განმავლობაში ხდება ნებისმიერ დროს რიგითი ყრილობა, არის ერთი რიგითი ყრილობა, რომელზეც ბევრი საკითხი გადის, ბიუჯეტი, სხვადასხვა საკითხები და შესაბამისად თუ საარჩევნო წელი არის, ბუნებრივია, რომ ამ რიგით ყრილობაზე ხდება პრეზიდენტის არჩევა და აღმასკომის წევრების არჩევა. დასაკვირველია ეს კითხვები ისმის უყოვთვის, თუ დავაკავშირებთ ბოლო ამ საარჩევნო წელი, როცა იყო 2015 წლის 3 ოქტომბრიდან თუ გადმოვთვლით ასე 4 წელს, მაგრამ ეს ესე არ არის. მე მინდა ყველა შევახსენო, რომ მანამდე თუ უფრო იქითკენ თუ წავიყვანთ 4 წლით ადრე 2011 წლის 22 იანვარს იყო შესაბამისად, ანუ მაშინ კითხვა უნდა დავსვათ 2015-ში გახანგრძლივდა 4 წელი, ანუ შესაბამისად ეს კითხვა არ დასმულა და იმ ადამიანებს, ვინც ამ თემას ცდილობს რაღაცნაირად ნეგატივი შემოიტანოს, ნამდვილად არს დავეთანხმები და არც მიცემ იმის საშუალებას, იმიტომ რომ ეს რეალურად ესე არ არის. როგორც იცით, ანუ ყველაფერი ჩატარდა და დაინიშნა ისე, როგორც ჩვენი წესდებითაა გათვალისწინებული, შესაბამისად შევახსენებ ყველას, რომ თუნდაც UEFA-ს არჩევნები ჩვენამდე ერთი კვირით ადრე ჩატარდა და ფაქტია, რომ აქ არანაირი დარღვევაზე საუბარი არ არის. ადამიანებო, თუ მკითხავთ, რასაკვირველია, მიუხედავად ყველაფრისა, რაღაც არგუმენტებით არსებობდა რატო და ამას არ დავიწყებ. ახლა იქ რო 15 თებერვალი იცით, რომ ფეხბურთის ფედერაციის დაარსების დღე იყო და შესაბამისად შეიძლება ესეც გათვალისწინებული იყო, მაგრამ კიდე ერთხელ ვიმეორებ, ყველაფერს თავი დავანებო და ნამდვილად არ ვაპირებ რაღაც თუნდაც დიპლომატიურად რაღაც პასუხების გაცემას. ვიტყვი ძალიან მარტივად, რასაკვირველია, ჩვენც ფიქრობთ, რომ ჩვენ გუნდთან ერთად ნაფიქრი ქონდა, როდის არის უფრო სასურველი, როდის დავნიშნოთ ეს ყველაფერი და შესაბამისად არც იმ, ანუ ჩვენ როგორც მიგვაჩნდა, რომ იყო ჩვენთვისა და საერთო საქმეთვის კაი, ასე გადავწყვიტეთ, მაგრამ ფაქტია ის, რომ არანაირად არ შეზღუდულა არავის უფლებები, არ შეზღუდულა, არ დარღვეულა არანაირი წესდება და რის საშუალებაც ჰქონდა ეს გამოიყენეთ. ლევან, პირველი გამოწვევა. კარგი, მადლობა ლევან, აუწუროვე პასუხისთვის. პირველი გამოწვევა, პირველი არა, кайხანები არის იქამდე პლეიოფამდე. საქართველოს ნაკრებს აქვს ისტორიული შანსი. ამ თაობას შეუძლია მიაღწიოს იმას, რასაც თქვენმა თაობამ სამწუხაროდ ვერ მიაღწია. ფინალურ ეტაპზე თამაშს გულისხმობ. და დიდი მოლოდინი გვაქვს, ორი თამაში გვაქვს მოსაგები, ანუ ძალიან ახლოს ვართ, ერთი შეხედვით, მაგრამ ესე მარტივიც არ იქნება. არის თუ არა ეს ნომერ პირველი პრიორიტეტი ეროვნული ჩემპიონატის განვითარებაზეც, რო გითხათ, რას გეგმავთ? იმიტომ რომ უფრო მეტია ალბათ საჭირო, ამას თქვენც უნდა დამეთანხმოთ, რომ მეტია საჭირო ეროვნული ჩემპიონატის. კი, რა საკურველია, ძიმა, გეთანხმები.
გეთანხმებით, არა მარტო ეს ორი საკითხი, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ, ანუ ძალიან ბევრია და ძალიან გულახდილად საუბრობთ ხოლმე ჩვენ ხშირად და ამ შემთხვევაში ასე არის. რა თქმა უნდა, ჩვენ ანუ არსად არ დაუფრინავთ და მიწაზე მყარავთ გევარ და ვიცით რა გამოწვევი და რა პრობლემებია. და ნამდვილად არ ფიქრობთ მათ შორის მეც რაღაცა სასწაული მოვახდინე და რაღაცა ძალიან წარმატებულები ვართ. რა საკვირველია, უამრავი პრობლემა გვაქვს. უამრავი გამოწვევა არის, მაგრამ ჩვენთვის თავი არის და ჩემთვის პირადად თავი არის, მე ადრეც ვისაუბრე და ზუსტად ამას მოიცავს ჩვენი ხედვა მომავლის 11, რომ აქ უნდა იყოს გუნდური პრინციპი, სადაც ანუ სხვადასხვა მოთამაშეები არის. მოთამაშეებში ამ შემთხვევაში მე გულისხმობ თუ გადავხოთ იგივე ეროვნული ნაკრები, იგივე მასობრივი ინფრასტრუქტურა, ანუ ბავშვთა ფეხბურთი და ასე შემდეგ და იგივე ეროვნული ჩემპიონატიც, რაზეც თქვენ დამისვით კითხვა. თავისთავად რომ უკაცრავად თავისთავად რომ ყველა ეს მიმართულება საბოლოო ჯამში თუ ყველგან ვიქნები წარმატებული როგორც გუნდი ასე ვთქვათ ფეხბურთი ამ შემთხვევაში იქნება ჩვენ ქვეყანაში წარმატებული. ბუნებრივია რომ ეხა იმას ვერაულით გვერდს და ეს ამას ვერ შევცვლით რომ ყველაფერი არის ეროვნულ ნაკრებზე დამოკიდებული ეროვნული ნაკრების შედეგებზე და ალბათ ამეთანხმებით რომ თუ ეროვნული ნაკრები წარმატებულია შესაბამისად აღვიქვათ რომ ყველაფერი კარგად არის. ხო ეს ესეც არის და ამას ეხა ვერ დავიწყებთ. მიუხედავად იმისა რომ შეიძლება მე სხვანაირად მესმოდეს ეს ყველაფერი, მაგრამ რეალობა ესაა. ეს ისეთი შეგრძნება რომელიც ძალიან მონატრებულები ვართ ვიყავით ყველა და ეხლა ნაკრები უკვე სხვანაირად მოახასებთ ამ ყველაფერს. ხო თვითო კითხვა ბატონო გეთანხმებით აბსოლუტურად. დიო, თავა გისმენთ. ბატონო ლევა, საინტერესო არის თქვენი მოსაზრება, კორუფციის საწინააღმდეგო სქემა თუ არის შემუშავებული, გულისხმობ ეგრეთ წოდებულ გაყიდულ თამაშებს, ეს ზოგადად სოფლიო ფეხბურთში პრობლემატური საკითხი არის და თქვენ ამ კუთხით რას გეგმავთ, რაიმე სტრატეგია ხომ არ არის შემუშავებული, რაიმე რეგულაციები ხომ არ არის, რაც უფრო გამკაცდება, რომ მსგავსი პრობლემები აღარასოდეს აღარ იყოს ფეხბურთში. აღარასოდეს აღარ იყოს. მოდით ეხა აღარასდროს არ იყოს ამას მე კი არა ვერავინ სოფლიოში ვერ ანუ ამის გარანტიას ვერ დადებს რომ ვერსად რამე არ მოხდება მით უმეტეს ეხა მე როდესაც ეს მსგავსი რაღაცები თუ ხდება როცა ხდება რა საკვირველია ეს აზიანებს ანუ პირველ რიგში ანუ ფეხბურთის იმიჯს და ბუნებრივია რომ ამ კუთხით ეხა თქვენ იცით რომ ჩვენ ანუ არ შევეგუებით არასდროს სადაც არ უნდა იყოს და რაც არ უნდა მოხდეს რაც არის ანუ მსგავსი ფაქტი შეიძლება სადმე დაფიქსირდეს. ჩვენ იცით რომ არაერთხელ როდესაც ასეთი საკითხები იდგა აბსოლუტურად რადიკალური გადაწყვეტილებებიც მივიღე ძალიან კაცრი ზომებიც მივიღე და ამ გზას გავაგზავნეთ მომავალში იმიტომ არავის არ მიცნეთ იმის უფლებას თავისი პირადი სურვილების და ინტერესების გამო დააზიანოს საერთო საქმე. ლევან, თქვენ როგორ მიგაშიათ? არის ეს პრობლემა ქართულ ფეხბურთში? მწავეთ დღეს, დგას, ასე თუ ისე. მოდით ასე ვთქვათ, ანუ ძიმა, მოდით, ანუ არის თუ არ არის, ანუ ამას მე ხა ნამდვილად ვერ ვიტყვი. რა საკვირველია, მე შემიძლია დაგიდასტუროთ ის, რომ გაცილებით რადიკალურად განსხვავდება, თუნდაც იცით, რომ როდესაც ეს UEFA-ს რაპორტები ხდება და ასე, მაგალითად გასურწეს საერთოდ არ იყო, მაგალითად ლიგა 2-ში საერთოდ არ იყო, ასე შემიძლია როდესაც რაიმე სახის ინფორმაცია მიგვეღო UEFA-დან. თქვენ იცით ეს სისტემა როგორც მუშაობს. შესაბამისად იმის გამორიცხო, როდესაც რაღაც მოხდება, ჩვენ კი არა ვერავინ ვერ იტყვის, ანუ აქტუალური იცით, გერმანიაშიც არის პრობლემა, ქვედა ლიგებში, იცით იქ ანუ ერთ-ერთი კლუბი, რომელშიც აზიელები შევიდნენ ფლობელობაში და ანუ ბევრი კითხვები, ანუ ეს ანუ მარტო ფეხბურთში არ არის, ხო, ანუ ყველგან არის პრობლემა, რასაც უნდა ვებრძოლოთ ყველა. ფაქტია, რომ ჩვენი პოზიცია იცით და ამას ვადასტურებ, რომ მომავალშიც ესე იქნება, არ მიცემთ არავის ამის უფლებას. და არ შევეგუებით არაზოს და ყველა ადამიანი ვინც კი გაბედავს რომ თავისი ამ საქციელით დააზიანოს ქართული ფეხბურთი პასუხი გაეცემა აბსოლუტურად. ბატონო ლევან, აი მეორე ვადით რომ არ აერჩიეთ თქვათ პრეზიდენტად. აი ყველაზე ძალიან რაზე დაგწყდებოდათ გული, რისი გაკეთება ვერ მოასწარი თქვათ პირველ ჯერზე, აი რითი იწყებთ, აი რა არის აუცილებელი ყველაზე მნიშვნელოვანი რომ გააკეთოთ და აი მით დაიწყოთ იმ პრობლემების აღმოფხვრით, აი ახლა მეორე ვადის დროს. კი ბატონო, ყველაზე ძალიან რაზეც მე გული მწყდება ის, რომ ანუ ამ გასული 4 წლის განმავლობაში ფაქტიურად ჩათვალეთ, რომ პირველ ანუ წელიწადი ნახევარი ანუ ჩვენ ვერანაირი და შეიძლება 2 წელიც ანუ ვერანაირი ანუ რადიკალურ ასეთ ნაბიჯებს ვერ დგავდით, იმიტომ რომ გარკვეული პრობლემები ქონდა. იგივე იცით, რომ სულ ახლა დავიწყე და ამოქმედა ეს ბავშვთა სკოლების ხელშეწყობა პროგრამულად, მათი ასე რომ ვთქვათ, ანუ კვალიფიკაციების სკოლების შეფასებები და ასე შემდეგ, მის
ცნობრივი დაფინანსება და იცით რომ ფაქტიურად ჩვენ გასული წელი იყო 2018 წელი როდესაც აქტიურად ვიყავით ინფრასტრუქტურის კუთხე ჩართულები ხო მანამდე ქონდა ან პრობლემები ფინანსურად და ან შესაბამისად ეს ყველაფერი ეს არის ყველაზე ჩემი ყველაზე დიდი ტკივილი რომ ანუ ინფრასტრუქტურის კუთხით რასაკვირველია გარკვეული რაღაც სიახლეები და პოზიტივები არის მაგრამ ეს არ არის ის ტემპი რასაც მე ვისურვებდი ჩვენ უფრო მეტი ჩქარი ტემპი გვჭირდება უფრო მეტი მოედნები გვჭირდება და ბუნებრივია რომ ყველაზე დიდი გამოწვევა ზუსტად ეს იქნება რომ ბატონო ლევან აქვე უკაცრავად გაწვეთინებ მოედნებზეც კითხავთ აიგივე რუსთავის გულშემატკივარი როდის უნდა ელოდოს ზუსტ დროს აი როდის დაიწყებთ მინდვრის ბუნებრივი მინდვრის საფარის დაგებას საინტერესებთ ზუსტად ამაზე არის საუბარი მე ადრეც ვისაუბრე ანუ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ერთ რაღაცაზე როგორც ადრე იყოს ყოველთვის ყველა ხერს ვიშორდეთ ფეხბურთის ფედერაციისკენ ეს ისე არ არის ფეხბურთის ფედერაციებს საერთოდ უნდა აკეთებდეს მაგას სიმართლე თუ გაინტერესებთ ანუ ეს არის ადგილობრივი ხელისუფლების და კლუბების და ასე შემდეგ ვინაიდან ჩვენ გვესმის რომ ეს პრობლემები ქვეყანაში არსებობს რეალურად თითოეულ ანუ ადგილობრივ მუნიციპალიტეტს პრობლემებიც აქვს არა აქვს იმ ხელა რესურსი ჩვენ შევდივართ მდგომარეობაში ჩვენი საქმისთვისაც უკეთესია და ჩვენ თავაზობთ როგორც იგივე წყალტუბოში იგივე სხვა ფოთში და ასე სადაც გავაკეთეთ გასურწესო თქვენ გააკეთეთ თქვენი გასაკეთებელი ამ შემთხვევაში სტადიონის რეაბილიტაცია იქნება იქ ტრიბუნა იქნება გასახდელი განათება ასე შემდეგ ჩვენ გაგიკეთებთ მოედანს ესე არის ეხლა რუსთ იგივე წლევანდელ წელს ანუ რაც არის ეს არის ქუთაისი არის რუსთავი და არის საჩხერე საჩხერეში დაწყებული არის უკვე სტადიონის რეაბილიტაცია და იქ მოედანს გავაკეთებთ რაც შეიძლება რუსთავს და რუსთავზე მინდა ხაზი გაუსვა რომ ადრე თუ სტადიონები მიქონდათ და ინგრეოდა დღეს სტადიონები შენდება და ბრუნდება და რუსთავი ერთ-ერთი მაგალითია როდესაც ჩვენი ჩართულობი და სახელმწიფოს და ყველა მხარის ეს სტადიონი დაუბრუნდა თავის ქალაქს და ქვეყანას დაუბრუნდა და ფეხბურთს დაუბრუნდა და აქ არის ზუსტად ეს თუ ადგილობრივი მუნიციპალიტეტი იქ გააკეთებს იმ დაპირებას რაც მათ გასცეს რომ იქ სტადიონს მოაწესრიგებენ ჩვენ